მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში ვისაუბრებთ გარეთ გამავალი კავშირის დაბლოკის გვერდის სავალალზე და ყველა ჩემი ვიდეო გაკვეთილი ატარეს მხოლოდ და მხოლოდ სასწავლო ხასიათს და კიბერდანაშაული ისჯება კანონით. როცა firewall-ზე გახსნილ პორტს იყენებთ იმისთვის, რომ VPN-ით დავუკავშირდეთ OpenVPN სერვერს, მაგალითად თუ იყენებთ UDP 53 პორტს, რომელიც DNS მოთხოვნების დროს გამოიყენება, სისტემის ადმინისტრატორს ადვილად შეუძლია აღმოაჩინოს, რომ პორტი არ გამოიყენება მაგალითად დანიშნულების მიხედვით. მასში გადის ბევრად მეტი პაკეტი, ვიდრე უნდა გადიოდეს და როცა გაანალიზებს, ნახავს, რომ ეს პაკეტები VPN პაკეტებია. ხოლო თუ დანიშნულების სერვერში ამოწმებს, აღმოაჩენს, რომ ეს სერვერი OpenVPN სერვერია. შემავალმა სერვერმა კი შეიძლება შეამოწმოს სერვერი, საიდანაც კავშირის მოთხოვნას იღებს. აღმოაჩინოს, რომ ეს VPN სერვერია და დაბლოკოს იგი. ასეთი შემოწმების დასაბნევად გამოიყენება ეგრეთ წოდებული პორტების გადანაწილების სხვადასხვა მეთოდი სხვადასხვა სერვერებს შორის. ანუ რამდენიმე სერვერი უნდა იყენებდეს ერთ პორტს. მაგალითად, ვებ სერვერი, HTTPS, SSH და VPN-ი მაგალითად უნდა იყენებდეს ერთ 400 მაგალითად 53 პორტს. ანუ ეს დააბნევს, რა თქმა უნდა, ავტომატიზირებულ შემოწმებას. ამისათვის საკუთარი ეგრეთ წოდებული multiplex სერვერი დაგჭირდებათ და ერთ-ერთი ასეთი სერვერი არის მაგალითად SSL-H. მისი დაყენება საკმაოდ მარტივი არის, ვინაიდან ჩვენ ჯერ ვთქვათ, რომ იგი შექმნილი არის Linux-ის ტიპის ბევრი სხვა ოპერაციული სისტემისთვის და ამ სერვერს შეუძლია იმუშაოს ისეთ პროტოკოლებთან, როგორიც არის HTTP, TLS, SSL, მაგალითად SSH, OpenVPN და ასე შემდეგ რა. და ასევე შესაძლებელი არის სხვა პროტოკოლების გამოყენებაც. ვინაიდან ჩვენ ახლა სწავლის რეჟიმში ვართ, მე ამ ყველაფერს ატესტო გარემოში გავაკეთებ და მოკლედ შიდა ქსელში გამოვიყენებ ყველაფერს. თუმცა, მარტივი დასაკონფიგურებელია და ნახავთ, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ. გარე ქსელზეც. პირველ რიგში, მე ამას Ubuntu-ზე ვაყენებ. ესეთი მარტივი დასაყენებელია SSL H და Y-ით დავეთავ და დააყენებს პირდაპირ სერვერს. აქ თენდელონს ავირჩევ. მე ამას გამოვიყენებ RDP კავშირისთვის, ანუ ნახეთ, ამ Linux მანქანაზე, ამ Linux მანქანას დავუკავშირდები 453 პორტის გამოყენებით და შემდეგ ეს გადაგამისამართებს უკვე RDP-ზე. თქვათ Windows-ზე. ამ შემთხვევაში ახლა ამას აქვს კონფიგურაციის ფაილი. ეს კონფიგურაციის ფაილი ინახება etc default და SSLH დირექტორიაში. აქ გვეუბნება მაგალითად, რომ რომელ მას მოусმინოს, IP-ს მოусმინოს, ჩვენ შემთხვევაში მე ამას დავაყენებ ნულიანებზე, ნებისმიერ IP-ს მოусმინოს 453 პორტზე, SSH-ით 453 რომ მოვა, ხო? ანუ შემდეგ გადაამისამართებს SSH-ით, მე ახლა ამას აქ ჩაუწერ თვალსაჩინოებისთვის აი ამ მანქანის IP-ს 29 ხო, SSH-ისთვის. SSL-ისთვისაც იგივე, რა თქმა უნდა, 192, 168, 29 და ნახეთ, ვინაიდან მაგალითად ეს ამ პროგრამას არ აქვს პირდაპირ RDP-ს კავშირის საშუალება, ამიტომ აქ ესეთი ფუნქცია, ხო? ესეთი პარამეტრი უნდა დავამატოთ dash n rot 192.168
და იმ მანქანის IP-ს უწევს, რომელსაც გვინდა რომ დაუკავშირდეს RDP-ით, ხო? მაგალითად 35. და უთითებთ RDP სპორტის ნომერს 3389. ჩვენ შემთხვევაში წარმოვიდგინოთ ახლა რომ თქვათ firewall-ში double kill-ია ყველა პორტი გადა 453 პორტისა. ამიტომ წარმოვიდგინეთ ჩვენ სადღაც გარეთ ვაკეთებთ servers, ხო? სადაც Linux-ის servers, სადაც SSL-H იქნება და ნებისმიერ კავშირს უშვებთ 453 პორტზე. ეს listener-ი დაყენებულია ნებისმიერ IP-ზე და მოусმენს ყველა შემომავალ 453 პორტს. შემდეგ თქვათ თუ SSH რეალურად SSH კავშირი მინდა გადაამისამართებს ამ IP-ზე, რაღაცა SSL-ს აქეთ გადაამისამართებს, ну ჩვენ შემთხვევაში ეს ორი ნაწილი არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ SSH და SSL-ი არაფერს არ უკავშირდებით. და პირდაპირ any-port, ანუ სხვა დანარჩენი არ ნახეთ, თუ რეალურად ამათ არ დაემთხვევა, ხო? აი ამათ არ დაემთხვევა, მაგ შემთხვევაში ნებისმიერ პორტს გადაამისამართებს ამ მანქანაზე ამ პორტით 3389, რომელიც არის RDP-ის პორტი. ეხლა შევინახოთ ჩვენ, ხო? შევინახოთ და მოდი RDP გავუშვათ და შევავთოთ რეალურად მუშაობს თუ არ მუშაობს. ეს არის ჩვენი Linux-ის სერვერის IP, უკავშირდებით მას 453 პორტით და გადაგვამისამართებს იმ Windows-ის RDP-ზე, რომელიც ჩვენ გვჭირდება რეალურად, ხო? რეალურად ეს სერვისი ჩართული არ არის, სავარაუდოდ. ბატონო, ჩართული არ არის სერვისი. გვეუბნება რომ აქ კონფიგურაციის ფაილში, სადაც SSL-ია გამოყენებული, არის მოძველებული და ამიტომ ეს SSL-ი TLS-ით უნდა შევცვალოთ. დავარესტარტოთ სერვისი და ნახოთ სტატუსი. გამართულია, მუშაობს და ეხლა შევამოწოდოთ RDP. რეალურად ხედავთ რომ მუშაობს, უკვე უკავშირდება. და მუშაობს. რეალურად მუშაობს. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი კი ამით ასრულებულია. თუ მოგეწონა ვიდეო, გამოიწერო არხი და დაალაიქო ვიდეო.